სახელმწიფო ხალხისთვის და მისი წარმომადგენელი მერაბ მეტრეველი. მერაბ, მოგესალმებით. გმადლობთ, რომ მონაწილეობთ. ხო, დიდი მადლობა ერთით მოწვევისთვის. მერაბ, აი წინა სტუმართან ლაიტმოტივად გაზდევდა ამ საუბარს, როდესაც ის ამბობდა, რომ აი ნიჰილიზმი არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამ მომრჩევლებში. თქვენც, როდესაც ამ მომრჩევლებს ხვდებით, თქვენ, თქვენი პარტიის წარმომადგენლები, ეს გესახებათ ერთ-ერთ ძირითად პრობლემად თქვენი აზრით? კი, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. ამას ყველა სოციოლოგიური გამოკითხვაც ადასტურებს, ხო, ახო, ამის არის 60% მოსახლეობის, ზოგამოკითხვით 50 ამბობს, რომ ჯერ არ იცის ვის მისცემს ხმას, არ გადაუწყვეტია. შესაბამისად, პოლიტიკური პარტიების მიმართ იმედგაცრუება აშკარა და სწორედ ამაში ვხედავთ როლს ჩვენი პოლიტიკური მოძრაობის, სხვა პოლიტიკური მოძრაობის, რომლებიც ახალი პოლიტიკური მოძრაობები არიან ამ ველზე. მე ბევრჯერ მისაუბრია, რეალურად ახალი მაინც ჩვენ ერთი გამოვდივართ, იმიტომ რომ ხა ბატონი ვაშაძეც იქნება, გირჩი იქნება, თუ თქვა სხვა პარტიები იქნებიან, ისინი მაინც არიან სხვა პარტიების განაყოფები, ასე ვთქვა, ხო? რეალური ახალი ძალა, რომელიც ჩვენ მოვიდა ამ ველზე, ვართ ჩვენ და შესაბამისად სწორედ ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ეს შანსი, რომ ამ მომრჩევლებს დაუბრუნოთ პოლიტიკისადმი. აი მერაბ, აი აქ როდესაც რა თქმა უნდა აქვთ დაკარგული ეს რწმენა, იმიტომ რომ ახლა როდესაც საუბრობთ, შეიძლება რწმენა არამედად კონკრეტული პერსონების მიმართ იყოს დაკარგული, არამედ ზოგადად პოლიტიკის მიმართ, ხო? აი პოლიტიკოსები ვერ ცვლიან ჩემს ცხოვრებას. აი ეს შეიძლება თქვან ადამიანებს. ესეც არის და ეს ყველაზე დიდი პრობლემაა. მე რამდენჯერმე ვთქვი, რომ ეს იქნება ალბათ ყველაზე დიდი კონკურენტი ამ არჩევნებზე. თქვენ როგორ აპირებთ, რომ ეს ნიჰილიზმი დაძლიოთ? როგორ აპირებთ, რომ ადამიანები დაარწმუნდეს? ყველა რეგიონში თითოეულ ჯგუფთან ასე შეხვედრით ჩვენ დავდივართ, ყველა რეგიონში ხვდებით ადამიანებს და ველაპარაკებით მათ და უხსნით, რომ ასეთი დამოკიდებულებით შეიძლება საბოლოო ჯამში ქვეყნის განვითარება შეფერხდეს, იმიტომ რომ თუ ადამიანები ჩაიქნევენ ხელს და იყვიან, რომ ვთქვათ, არაფერს აზრი აღარ აქვს, ხო, ასე წინ ვერ წავალ. შესაბამისად, ეს მიდგომა რო არის შესაძლებელი, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრს ვესაუბრებით მოქალაქეებს, ადამიანებზე ხშირად ეუბნება ხოლმე, რომ ვიცი, რომ სიტყვამ დაპირებამ აზრი დაკარგა და ყველა ეთანხმება, რომ ამ სიტყვამ დაპირებამ ამას კვირდება, იმას კვირდება, აზრი დაკარგა და შენს გიჭირს ახლა საუბარი, რომ ამას კვირდება. მაშ რასეულებით, აი თქვენამდე ძალიან ბევრი იყო ჩემთან მოსულიო, გითხრათ, თქვათ ამ მომჩეველმა, ხო? მე მახსოვს ბევრი ხელისუფლება, ნუ 4 ხელისუფლება ვთქვათ, ახსოვს ადამიანს და გეუბნებათ, რომ უამრავჯერ მოსულან ბევრამეს დამპირებიან, მაგრამ შემდეგ ეს არასრულებულა. ამას გეუბნებით, ეს არის რა თქმა უნდა პრობლემა, მაგრამ კიდე არ გინდა წინა საარჩევნო კამპანია შენს პროგრამაზე გიწევს საუბარი, რომელიც დაპირებებისგან შედგება, მთავარი ეს არის. თუმცა მთავარი გზამდილი, რასაც პატა ბურჟუაზე ეუბნება, მათ არის ის, რომ მოდი თავი დავანებოთ დაპირებებს, უბრალოდ დამიდეკით გვერდით მე და მე დაგიდგებით თქვენ გვერდით. შესაბამისად, თუ გეკნებათ ეს ნდობა, ჩემდამი ნდობა, მე ფიქრობ, რომ პატა ბურჟუაზეს პიროვნული ნდობა აქვს მაღალი და შესაბამისად ეს ნდობა უნდა გამოვიყენოს სწორედ იმისთვის, რომ აი პოლიტიკისადმი ხალხი შემობრუნდეს. ამ შემთხვევაში ეს ვფიქრობ ერთ-ერთი გამოსავალი, იმიტომ რომ შენ რაც ამბობ დაპირდე ხო ოქროს კოშკებსაც, რომ დაპირდე, ყველა პარტია დაპირდება ოქროს კოშკებს, მაგრამ რამდენად შესრულებადია, რამდენად ენდობიან ექნება ნდობა, რომ ეს შესრულდება, ეს მეორე საკითხია. შესაბამისად, აქ ერთ-ერთი გამოსავალი არის პიროვნულ ნდობაზე გააკეთო აქცენტი და ის ენდობიან ისინი. ეს ხომ არ არის სწორედ თავარი პოლიტიკოსებს, ესეც ხომ არ შემოგიდა ახალ ხალხს, რომელიც პოლიტიკაში. მერაბ, ესეც ხომ არ მოგიტრიალდებათ ერთ-ერთ თავარ პრობლემად, როდესაც პიროვნულ დობაზე ვსაუბრობთ, იმედგაცრუება პიროვნებების მიმართაც მოგისმენიათ ალბათ, ხომ? ახლა აღარ ჩამოვთვლი ლიდერებს, რომელთა მიმართ მაღალი ნდობა იყო და შემდეგ არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ ეს ნდობა მე ვერ გამიმართლეს. აი, როცა არის თავარი შეკითხვა, როგორ აპირებთ ჩემი ცხოვრების შეცვლას? არა, როგორ აპირებ ჩემი ცხოვრების შეცვლას? აქ არის სტანდარტი, რომელსაც ახო ველოსიპედს ვერ გამოიგებ. შენ თუ გაქვს რამე რეცეპტი, გითხარი, ხო? არა, მე ვარ იმ პოზიციაში, როდესაც შეკითხებ სვამ. ხო, ეს არის პოლიტიკა. ამიტომ გეუბნები, რომ აქ რაღაცა რეცეპტი არ არსებობს, რომ შენ უთხრა, რომ აი მე მაგალითად ასე შევცვლი და ამას იტყვის, რომ ხა პოლიტიკოსებს სხვას არ უნდობოდი, მაგრამ შენ რომ მითხარი ასე შევცვლი, შენ ამის გამო გენდობი. შენ ყველა პარტია ერთმანეთს ეჯიბრება, რომ საუკეთესო გამოსავალი შესთავაზოს. აქ რა თქმა უნდა
უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ შენ არ იყო ძალიან პოპულისტი, არ შეესთავაზო მაგალითად ოქროს კოშკები, როგორც უკვე ვთქვი და ისეთი დაპირებები, რომელიც არარეალისტურია. ანუ ორი კომპონენტია. ერთი რომ შეესთავაზო რეალისტური დაპირებები, უთხრა ისეთი დაპირებები, რომელიც რეალიზებაში შენ მას დაარწმუნებ, დაარეთყვი, რომ ხო მაგალითად პენსია იქნება 500 ლარი, ან თუნდაც 300 ლარი და ჩვენ ვეუბნებით, რომ მაგალითად 250 ლარი იქნება პენსია და ხო კი არა, შესაძლებელი იყო მოზომილი დაპირებების დრო მოვიდა ქართულ პოლიტიკაში. შესაძლებელი იყო მაგალითად, რომ დღესვე ყოფილიყო 250 ლარი, რომ მოენდომებინა ხელისუფლებას, ამას უხსნით, როგორ იყო შესაძლებელი. ჩვენი ეკონომისტები მაგალითად კონკრეტულ ციფრებზე ელაპარაკებიან. აი ეს კონკრეტიკა უკვე, როდესაც შენ შედიხარ კონკრეტულ განხილებში, უკვე დამაჯერებელი ხდება შენი დაპირება, როცა ეუბნები, რომ მაგალითად ბიუროკრატიაში ამდენი იხარჯება და მე ამდენი შევამცირე ბიუროკრატიას, ამას ამთანხებს გადავიტან, თქვა პენსიას. მაგრამ ბიუროკრატიაზე სხვა პარტიებიც ესაუბრებიან, მე რა, მაგრამ ამას მაგალითად ახლა თავისუფალ დემოკრატებს 300 ლარს პირდებიან. კი ბატონო, შენ შეგიძლია დაპირდე 300 ლარი, მაგრამ რომელი უფრო დამტკიცებადია, რომელი დაპირება უფრო შესრულებადია, ეს მეორე საკითხი. ამიტომ უნდა იყოს ზომიერი დაპირებები, რომელიც არ იქნება პოპულისტური და არ იქნება კიდევ ერთხელ რომ აი ოღონ ამირჩიედან რომ ყველაფერს დაკვირდები. აი ამ პოზიციიდან არ უნდა იყოს, უნდა იყოს რეალისტური ეს დაპირებები და ჩვენი დაპირებები თუ ეკონომიკურ პროგრამებს გაეცანით, ჩვენსაც ძირითადად არის საკმაოდ რეალისტური. შესაბამისად, ამ ხრივ ვცდილობთ რომ დობა გაჩნდეს დაპირებების სფეროში და მეორე ეს არის პიროვნებების ადმინისტრაცია. ხომ არ ფიქრობ რომ აი ქართულ პოლიტიკაში არა გვაქვს ქართული პოლიტიკის გამოცდილება? ქართული პარტიები რაღაცით ყველანი მიუხედავად მათი განსხვავებისა მაინც გვანან ერთმანეთს. ხომ არ ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ რაში მდგომარეობს თქვა თქვენი იდეა მთავარი გარდა თქვენი ლიდერისა, ხო? აი იდეა რაში მდგომარეობს, რომელიც თქვენ გამოგარჩევთ ყველა სხვა პარტიისგან? კი ბატონო, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, მე რამდენიმე მისაუბრეა, რომ ერთმანეთს გვანან. ეს არის ბუნებრივი, დაპირებებში თუ გულისხმობთ ერთმანეთს გვანან. ხო, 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 ანუ სხვა. თქო, ეს არის ბუნებრივი, იმიტომ რომ ეს თემები თუ რა აინტერესებს ხალხს, რა უნდა დაპირდე ხალხს, ამას თვითონ მოსახლეობა გიკვეთავს. როდესაც ჩვენ ატარებ სოციოლოგიურ კვლევებს და გეკითხები მოსახლეობას, რაზე რა არის მთავარი პრობლემა, რაზე გინდა აქცენტი, რისი მოგვარება გინდა, ამას ამბობს მოსახლეობა და მოსახლეობა ამას ჩვენს იგივეს გეუბნება, სხვა პარტიასაც იგივეს გეუბნება. ანუ არსებითად მოსახლეობას უმეორებს თავის სურვილებს? არა, შესაბამისად, როცა მოსახლეობა გეუბნება, რომ მისთვის მთავარი პრობლემა არის დასაქმება, შენ შენს დაპირებებში დასაქმებაზე უნდა კონდეს, ხო, ზირდადი აქცენტი. როცა გეუბნება, მისი მთავარი პრობლემა არის მაგალითად დაბალი პენსიები, უნდა კონდეს ამაზე აქცენტი. როცა გეუბნება შენ რომ განათლებაში პრობლემა არის, პედაგოგების დაბალი ხელფასები არის და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, შენ ამაზე უნდა კონდეს პროგრამაში აქცენტი. ანუ აქ ისეთ რაღაცა შენ ვერ იტყვი, რაზეც რაც მოსახლეობას არ აინტერესებს, ხო? მაშინ რაღაც არის. კი ბატონო, მე აქედან გამომდინარე, თემები ბუნებრივია, ყველა პარტიას ერთნაირი აქვს. უბრალოდ მოგვარების გზები ერთმანეთისგან განსხვავდება, მაგრამ ეს ახლა რადიკალურად განსხვავებული შეიძლება ვერ იყოს, იმიტომ რომ ეკონომიკაში არსებობს რაღაც გარკვეული ცნობილი მეთოდები, როგორ შეიძლება მაგალითად გაუმჯობესო დასაქმება, გაუმჯობესო ეკონომიკური ზრდა. ამ სხვადასხვა მეთოდებს იყენებს პარტიები, ვინ რომელ მეთოდს ანიჭებს უპირატესობას, აქედან გამომდინარე შენ ადგენ შენს პროგრამას. რამდენად დაინტერესებული ამომრჩეველი რომ აი ამ მეთოდებში, აი ამ თქვა ციფრებში წამოყვეთ, ის ინტერესდება ამით, პროგრამის კითხვას დაიწყებს თქვენი აზრით ამომრჩეველი? ეს უკვე მეორე პრობლემა. ხო, ეს ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებზე მეტად არის პრობლემა მედიის, მე ვფიქრობ, არის პრობლემა ამორჩეველის, იმიტომ რომ მედიაც მათ შორის და ამორჩეველიც უფრო მეტად ინტერესდება სკანდალებით სამწუხაროდ და თქვათ კონკრეტული პროგრამებით ნაკლებად. მაგრამ როდესაც ჩვენ ამორჩეველს უხსნი თუ როგორ აპირებ მაგალითად რომ იყოს 250 ლარი პენსია, მას უკვე აინტერესებს ეს. როდესაც უხსნი რომ როგორ შეიძლება მიაღწიოს სწრაფ ეკონომიკურ ზრდას, დასაქმებას როგორ შეიძლება მიაღწიოს ზრდას, ამას როცა უხსნი კონკრეტულ დაპირებებს, ეს აინტერესებს. თუმცა ხა ბუნებრივია ღრმა ეკონომიკურ ანალიზში, ხა წინასაარჩევნო შეხვედრებზე ვერ შეხვალ, იმიტომ რომ მოსახლეობას უკვე ეს ღრმა ანალიზი აღარ აინტერესებს. ანუ აქ გარკვეული ზომიერება არის დასაცავი, თუმცა პროგრამაში ის იწერება დეტალურად, იმიტომ რომ არიან ექსპერტები, სხვა ადამიანები, ვისაც შეიძლება დეტალურად დააინტერესოს. კი ბატონო, ახლა მინდა შევხვდებით მეწარმეთა კავშირ სხვადასხვა ორგანიზაციებს, სადაც უფრო დეტალურად გავაცნობთ. ეხა ახლა მინდა მაჟორიტარების საკითხს შევეხოთ, ამაზე ერთ-ერთი თემაა, რასაც დღეს ვიხილავთ თელი დღის განმავლობაში. ნახეთ გუშინ წარდგენილი კანდიდატები ქართული ოცნების. მე ასევე უსმენდი ჩვენს ეთერში პაატა ბურჭულაძეს, რომელმაც თქვა, რომ
როცა შეხვედრებზე ჩავდივარ რეგიონებში, ბევრი ადამიანი ხვდებაო დასახელებული იყო 3-5000 თითოეულ შეხვედრაზე. თქვენს თქვით, რომ აი რეგიონებში შეხვედრაზე თქვენ ხალხს ცდილობთ, რომ აუხსნათ ეს ყველაფერი. აი მაჟორიტარების შემთხვევაში შეგიძლიათ გითხრათ, აი თქვენს პარტიას კონკრეტულად შეება თუ არა რაიმე სერიოზული შანსი იმისა, რომ სახელისუფლებო კანდიდატი დაამარცხონ მაჟორიტარული სისტემით? რა მე ოლქი არის 73 ხო? ვერან ვერიტყვის იმას, რომ 73 ოლქში მოიგებს ერთი პარტია. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ შანსი არსებობს. მაჟორიტარები ყველა პარტიას უჭერს ჩემი აზრით. ნუ ახლა გუშინდელი წარდგენა სამის მათელი მაგალითი იყო. საერთოდ მაჟორიტარული არჩევნები ვფიქრობ არ უნდა არსებობდეს და ეს დღეები ეს კიდევ ერთხელ მტკიცდება, რომ იმიტომ რომ მაჟორიტარ არჩევნებში აქცენტი კეთდება ადამიანებზე, ვისაც ადგილზე აქვს გავლენა, ადგილზე შეიძლება. აი ნარჩემაშვილზეა ბევრი ლაპარაკი, ხო მერაბ? აი თქვენ თქვით, რომ უჭირთ მაჟორიტარებში პარტიებს, რომ უჭირთ, ამიტომ იპოვეს თქვათ ნარჩემაშვილი თქვენი აზრით? ხო, ჩემი აზრით, იმიტომ რომ სხვა არჩევანი რო ქონოდათ, უფრო უკეთესი, შეიძლება უფრო უკეთესი არჩევანი გაეკეთებინათ. ეხლა მაგალითად, როცა ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ ოცნებამ წარადგინა ნარჩემაშვილი რაღაც შევარდნაძის ძროინდელი კადრი, ეს ცალსახად კომპრომატი ჩემი აზრით არ უნდა იყოს, ხო? იმიტომ რომ შევარდნაძის ძროინდელი ყველა კადრი არ შეიძლება ხაზი გადაუსვა. იქაც იყო პატიო სენატორი, როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს იყვნენ ადამიანები, ვისაც დანაშაულში მონაწილეობა არ მიუღია. ჩვენ ხშირად უსაყვედურობენ იმის შესახებ, რომ აი მაგალითად რეგიონებში განსაკუთრებით, მე ვთქვი რომ რეგიონებში ყველა პარტიას უჭირს, რეგიონებში მაგალითად ზოგ რეგიონში ჩვენთან არის ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრები, ზოგ რეგიონში მაგალითად ჩვენთან არიან ოცნების წევრები, აქედან იმიტომ რომ ჩვენ ავიღეთ ასეთი კურსი, ვთქვით რომ ადამიანებს ნუ გადაუსვამთ ხას იმის გამო რომ სხვადასხვა პარტიებში იყვნენ. თავარია შევხედოთ პიროვნულად მათ აქვთ თუ არა რაიმე დანაშაული ჩადენილი, პიროვნულად აქვთ რაიმე თუ არა ცუდი გაკეთებული და ამის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება, იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რეგიონებში იმ ადამიანებს არჩევანი იმ ადამიანებს შორის, ვისაც აქვს პოლიტიკური გამოცდილება და შეუძლია, იმიტომ ეხლა 4 თვე არის არჩევნამდე, ხო, თუ უფრო ნაკლები დარჩენილი. შესაბამისად, ეხლა ახალი ადამიანები იპოვო, ვინც რეგიონში შეძლებს თავისი გუნდი შექმნას, გამოცდილება კონდეს, ეს რთულია. შესაბამისად, ჩვენ გიწევს არჩევნების გაკეთება იმ ადამიანებს, ვისაც ეს გამოცდილება აქვს, ვისაც გამოცდილება აქვს, რომელიღაცა პარტიაში არის ის ნალყოფი. ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ადამიანებს ნუ გადაუსვამთ ხას, იმიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ პატარა ერი ვართ, გამაერთიანებლები უნდა ვიყოთ. ამიტომ ადამიანები თუ იყვნენ რომელიღაცა პარტიაში, ეს პრობლემა არ არის. პრობლემა არის თუმცა დანაშაული აქვს ჩადენილი, რაღაც უდის საქმეები აქვს გაკეთებული. აი ასე უნდა მიუდგეთ. ეხლა ნარჩემაშვილთან დაკავშირებით პრობლემა ის კი არ არის, რომ შევარდნაძის დროინდელი კადრი იყო. პრობლემა შეიძლება იყოს ის, რომ მის დროს მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში ბევრი დანაშაული ხდებოდა, კორუფცია ხდებოდა და აკეთებდა თუ არა ნარჩემაშვილი ამის საწინააღმდეგოდ რამეს, ხო? თორემ ეხლა თავად პირადად ნარჩემაშვილზე მე არ გამიგია, რომ პირადად იყო კორუმპირებული. ეს შეკითხვები იქნება მის მიმართ, მაგრამ ეხლა ნაციონალურ მოძრაობასაც იგივე პრობლემები არ არის, საერთოდ რა აქვს სალაპარაკო? გორში ბადრი ბასიშვილი წარადგინეს მაჟორიტარ დეპუტატად. გასაგებია, გმადლობთ. ყობა ნარჩემაშვილთან შედა ნარჩემაშვილი ერთი პრობლემა, მაგრამ ბასიშვილი ერთადერთი რითიც არის ცნობილი საზოგადოებისთვის, არის რომ ოპოზიციონერებს ცემდა. გმადლობთ. მეტი არაფრით არ არის ცნობილი. გმადლობთ. მერაბ მეტრეველი სახელმწიფო ხალხისთვის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.